მოგესალმებათ ბრიტნი, ეს გახლავთ ბრიტნი, დღეს დილით ვიპოვე ნაგავში მაღაზიაში ვიდიოდი და ნაგვის ურნაში ვიპოვე. ურნის გოგო ვარ და ბრიტნი დავარქვი. ძმაკუშა მის არისო, კოკერ სპანიელიო და მე მგონი ეგ არის. გავს აგერ. სპანიელის კუდი აქვს მოჭმული, ანუ მოჭრილი. და ძელია სიყვარული არ ცება მოკლედ. და ვიშვილე, ეს მენაგვე გოგო ნაგვის ურნიდან ნაპოვნი გოგო ვიშვილე და მეყურება და მივხედავ. ერთი პატარა პატხოჯი დაემატა ოჯახს, სოფელს. კათებს ხო არ შემიჭამ ბრიტნი? ბოდიში და არიან და ბოზარი ადამიანებია რა, როგორ გადააღდეს ეს საყვარელი არსება ნაგავში. კიდევ კაი არ მიაკლეს მაინც. მივესალმებ Facebook-ის მაყურებელს და YouTube-ის მაყურებელს და TikTok-ის მაყურებელს. შემდეგ აგხადო ვარსკვლავი ბრიტნი. მენაგვე ბრიტნი ნაგვიდან. არა, ბრიტნი ნაგვიდან..